თბილისის მერის საპასუხო განცხადება გაკეთდა ცოტახნის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. Ამ განცხადებას ახალ თეონაც ხომელიძე გაგვაცნობს. Tiar dreș Tbilisi Meris Ganscha de bas specialuri briefingi tu pasuhes infrastructuris ministris moadglem de municipaluri ganutarebis pondis director mam dreși sau bres imazerom es proiecti go sakmao zvira dgire boli tum sa ziri tadi mizazi ris gamotit kuam proiectis ganhorciele baze uari aris is Ganscha de bas romelit sa ministro shia kuta romosat khel satas da khloebit khutasi adamiani es aris samtre dis kuchis mosa khloe bas torit samtre dis kuchaze unda magada suli go khidi romelit da kavshir de bada Kelovani s-a dat etlis gamzireps, mosahleoba miicneus rom, am chidis mșene blobi șemdek, sakmaut daiturteba mat kuchaze mankanebis mozraoba, se vede sam ministroși, eco probleme vzeci sa ubres. Eskalfi, am bumsro. Ik fidi შენებლობა მათ შეუქმნით ძალიან დიდ პრობლემებს, ეს არ იყო გათვალისწინებული, იყო ყოველგვარი პროცედურების დარღვევით ეს ყველაფერი გაკეთებული და ეს თითქოს და ერთის მხრივ გამოიწვევს ერთ სანაპიროზე ესე იგი მოძრაობის განტვირთვას, მაგრამ მეორე სანაპიროზე სამტრედიის ქუჩაზე ეს გამოიწვევს კატასტროფას ამ მოსახლეობისთვის და ზოგადად ძალიან დიდ საწოლებს. Ანუ ერთი მხრივ ერთ სანაპიროზე სადაც მოსახლეობა არ არის, ანუ არ არსებობს კორპუსები და მეორე მხრივ მეორე სანაპიროზე გადაინაცვლებდა ეს საწობი. Პლუს ამას ეს იყო ძალიან ძვირადღირებული პროექტი და შესაბამისად კვლევის შედეგად ჩვენ გავაკეთეთ მოკვლევა და დავადგინეთ რომ რა თქმა უნდა ამ ადამიანების გულისრომა არის სავსებით სამართლიანი და არ შეიძლება ესე მოსახლეობასთან შეუთანხმებლად მოხდეს ასეთი პროექტების განხორციელება. Განსახლების პროგრამა განახორციელა ქალაქის მერიამ, დღეს რაზეც იყო საუბარი ეს მათემოტორსი. Matemotorstan, konda meria surtiertoba, rațe se bit rogor, canaporțele, scansahleba matemotorstan, es merista, matemotorstis ca s-ar povedea și să vă misi organul ebistic, tu dar vă ეს გადაეგზავნა დონორს განსახლების პროგრამა, რომელზეც დონორმა თქვა, რომ ეს არ არის ჩვენი წესებით განხორციელებული, ამიტომ ამაზე დონორის მხრიდან არ იყო არანაირი თანხმობა. Მეორე, რაც ბატონიშვილ თამა ახსენა, ადგილობრივი მოსახლეობის საჩივარი, ადგილობრივის მოსახლეობის საჩივარი ეფუძნება იმას, რომ ხიდის პროექტი ითვალისწინებდა ხიდის მისვლა სამტრედიის ქუჩამდე. Სამტრედიის ქუჩა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, სულ გადატვირთულია და არსებობს ეკოლოგიური პრობლემა. Infrastructurii სამინისტროში ამბობენ, რომ თუ მერია მოაგვარებს იმ პრობლემებს, რომელზეც საუბარი ქონდათ, მათ შორის მოაგვარებს ურთიერთობას მოსახლეობასთან, შესაძლებელი არის სხვა ფორმით განხორციელდეს ეს პროექტი და ახალი ხიდი აშენდეს, რომელიც დააკავშირებს სანაპიროებს ერთმანეთთან. ეს თეონაც ხომელიძე იყო.